Komunikatori. Metascan online-ი ახალი ვებ რესურსია, რომელიც ფაილებსა და გადმოწერის პროცესს სხვადასხვა ანტივირუსული პროგრამებით ერთდროულად ამოწმებს. გარდა ამისა, რესურსი IP მისამართების ანალიზსა და მათი სანდოობის შემოწმებასაც ახორციელებს. Metascan online-ი მუშაობისას 44 ანტივირუსულ პროგრამას იყენებს. Მაგალითად, Evirus, Bitdefenders, ECETs, Dr. Webs, Kaspersky's, McAfee's და Symantec's. ცალკეული ფაილების სკანირებისათვის მომხმარებელი მათ ვებ-გვერდზე ტვირთავს. ისინი ეგრეთ წოდებულ cloud სივრცეში იყრიან თავს, ანალიზის პროცესი კი სწრაფად მიმდინარეობს. Თუ მომხმარებელს სურს, რომ ინტერნეტიდან გადმოტვირთული ყველა მონაცემი შეამოწოს, პროექტი ითვალისწინებს გაფართოებას Chrome-ის ბრაუზერებისათვის. Nimbus, ასე ჰქვია ჰოლანდიელი მხატვრის Bernard Smilde-ს პროექტს. Artisti ოთახის პირობებში ხელოვნურ ღრუბლებს ქმნის და მათ ფოტოგრაფირებას ახდენს. Სპეციალური დანადგარიდან გაშვებული კვამლი ჰაერში წინასწარ მიმოფანტულ წყლის ორთქს უერთდება. Მძიმდება და ღრუბლის ფორმებს იძენს. მხატვარი კი ცდილობს, რომ საჭირო ელემენტები მცირე კონცენტრაციით გამოიყენოს, რადგან გადაჭარბების შემთხვევაში ღრუბელი გაიფანტება. Artistis თქმით, სასურველი ეფექტის მისაღებად აუცილებელია, რომ შენობაში სათანადო სიცივე და ნესტი იყოს, ხოლო ჰაერის ცირკულაცია მინიმუმამდე უნდა იყოს დაყვანილი. 2012 წელს ჟურნალმა Time-მა მინიღრუბლების წარმოების Smilde-ს ტექნიკა წლის ერთ-ერთ საუკეთესო გამოგონებად გამოაცხადა. Თუ ცნობილი ადამიანების გამონათქვამების ან სიმღერის ტექსტების სოციალურ ქსელში გაზიარება გიყვართ, კომუნიკატორი წარმოგიდგენთ web-resource buffer.com/pablo. სერვისი სარგებლობის შემთხვევაში მომხმარებელს არ ჭირდება სხვადასხვა ფოტორედაქტორებში სასურველი ფონის შერჩევა და წარწერის აკრეფა, რადგან Pablo's არქივში უამრავი მზა ფოტო შაბლონი არსებობს, რომლებიც თემატურადაა დახარისხებული. Web resource ფონტებისა და ფერების დიდი არჩევანიც გააჩნია. buffer.com/pablos მარტივი სამუშაო მენიუ აქვს. შედეგის მისაღებად საჭიროა მხოლოდ შერჩეული ტექსტის შესაბამის ველში დაკოპირება, სასურველი ფონური გამოსახულების, ფონტის ზომის, სტილისა და ფერის შერჩევა. Ресурси მიღებული გამოსახულების სოციალურ ქსელში გაზიარების ფუნქციასაც ითვალისწინებს. Коммуникатори.